ყველანაირი ვერსია გამორიცხულია. ხო ან თავი მოეკლა, ან დაცდენია და ჩანჩქერი ყოფილა ესეთი რაღაცა. სადღაც ერთი წელი იყო გასული. გასული წლის მაისში წავიდა, ხო. იმუშავდა და სწავლობდა. სწავლობდა ჯერ და შემდეგ რაღაცა სამსახურიც მოძებნა. ხო და თავისი კარიერის ასაწყობად იყო ბავში წასული იქ რო აქ ახლა როგორც საქართველოში პირობები არ არის და რაღაცა და აი რას ამბობენ რა შეიძლება და გამხდარიყო მიზეზანი გადააგდეს თვითონ თავი შეიძლება და რომ არა ესეთი რაღაცა გამორიცხულია ესეთი ბავში იყო ესე იგი სიკეთის განსახიერება ძალიან ზრდილობიანი ну აი მთელი ბინა ძალიან განვიცდით და ესეთი რაღაცა გამორიცხული იყო მაგ ბავშვისგან, რომ ან თავი მოეკლა, ესეთი ოჯახის შვილი არ იყო ნამდვილად. უბრალოდ აი ძალიან ჭკვიანი ბავშვი იყო და თავისი ხო, თავის სამომავლო იმაზე ფიქრობდა ბავშვი. ну ეხლა ეგ არავინ არ იცის, მარტო უფალმა იცის, იმან დაინახა და ვერავის ვერ დააბრალებს, ვერც ოჯახი და ვერც ვერავინ, აბა ეძებენ. კი, ეძებენ, ეძებენ და ნუ რა ვიცი. კი, განაცხადეს იქ იმათ პოლიციას შეატყობინეს უკვე ჩვენი საელჩო გადასცა და ყველანაირ ღონეს ხმარობენ, რომ ბავშვი იქნება გარდაცვლილი მაინც იპოვონ. აი გუშინ мама ამისი უთხარა და გარეთ გამოვიდა და გუშინ ამ დროზე. ამ დროზე. ამ დროზე არა დილით ადრე და დარეკა და დილით ხო ადრე იყო. დილიდან მე რო გავედი ლადოსინ ელაპარაკნა იმ ბიჭსა. ანუ რას ამბობენ რა მოხდა? ვისანაც იყო. თვითონ არიციან, არავინ არიცის რა მოხდა, როგორ მოხდა ამბავი. მითონ წყალში არის. ხო, ტელევიზიიდან არიან და. ანუ თუ აი რამდენი წლის იყო ეს ბიჭი რომ გითხრათ? 24 წლის. რამდენი ხანი არის წასული? ერთი ხუთი თვე იქნება. მუშაობდა იქ. მუშაობდა. თამაშობდა და სწავლობდა. სწავლობდა ესეთი. ნუ ძალიან ჭკვიანი და კარგი. თვითმკვლელობა შეიძლება და ყოფილიყო ანუ მკვლელობა არა არა. ძალიან ჭკვიანი ბიჭი იყო. მაგისთანა ბიჭი ამობაში არ იყო. უბედური შემთხვევა იყო ანუ. კი. ასე ამბობენ. კი, ასე ამბობენ. უყურებდა. გადავარდა თუ ნუ ეხლა რავი ჩანჩქერს ჩახვავდა.